გამარჯობათ, მე ვარ დიმიტრი ჩეულიშვილი, MasterChef-ის მეექვსე სეზონის ფინალისტი და ამ კვირაში ახალ დღეში გიმასმინდათ მე. დღეს მე მომზადებ ქათამს ცოტა აზიურ სტილში, რომელსაც ჩვენ დაგჭირდება, რა თქმა უნდა, ქათამი და დღეს მე ვიყენებ ქათმის ფილეს. დაგჭირდება ფორთოხალი, წითელი წიწაკა, მარილი, პილპილი, ნიორი, ჯინჯერი, ფორბლის ხვილი, ბრინჯის ხვილი, სახამებელი, სოიო და ბრინჯის ძმარი. Да, сегодня мы сатават გამოვიყენებ სეზამის მარცვლებს და მწვანე ხალხს. მოიმარაგეთ ინგრედიენტები და დავიწყოთ. პირველ რიგში დავიწყებ ქათმის დამუშავებით. ავიღოთ ქათმის ფილე. დაახლოებით 250-300 გრამი. ჭრით სასუო ფორმებზე. ეს კერძი, იმიტომ ავარჩიე, რომ მაინც დეკემბერი არის და ფორთოხლის სეზონია, ასე ვთქვათ, საქართველოში. და ქათამი, იმიტომ რომ მგონია, რომ ყველასთვის საყვარელი პროდუქტი არის, ყველას უყვარს. ახლა გადავიდეთ ეს თქვა დამარინადებაზე. ავიღოთ ერთ დიდი ნიურის კბილი. გავხეხოთ ჯანჯაფილის მელი, ცოტა ზევიდან მოვაყაროთ. შემდეგ ვაყრით შავ პილპილს. რა თქმა უნდა, გემოვნებით. და მარილიც, რა თქმა უნდა, გემოვნებით. ანუ ძალიან მიყვარს მე აზიური გემოები. სხვათა შორის MasterChef-ის მე წინ საფარი მომაპოვებენა აზიურ, ასე ვთქვათ, ცოტა აზიურმა გემოებმა, ქარის ნაირი კერძი მქონდა გატანილი. დაახლოებით ერთი ფორთოხლის ცედრა ჩავაყაროთ ჩვენს ქათამს. შემდეგ ჩვენ დაგვჭირდება 50 გრამი ფორთოხლის წვენი. ჯერ გავყვეთეთ, ის გავყვეთეთ, ეს გავყვეთეთ. ქათმის, ასე ვთქვათ, მარინადი მზად არის უკვე. შეგვიძლია ახლა შევინახოთ ჩვენ მაცივარში, სანამ სხვა ინგრედიენტებს და ასე ვთქვათ, კომპონენტებს მომზადოთ ჩვენი კერძისთვის და უნდა დამარინადდება ესეც დაახლოებით 15-20 წუთს განმავლობაში. თანამ ჩვენი ქათამი მარინადდება მაცივარში, მანამდე მე მომზადებ ქვილის მასას, რომელშიც შემდეგ უნდა ამოვალოთ ჩვენი ქათამი. რისას ჩვენ დაგვჭირდება 50 გრამი ბრინჯის ფქვილი, ჩვეულებრივი ფქვილი, ანუ ხორბლის ფქვილი და 25 გრამი სახამებელი. და ჩვენ ვუმატებთ დაახლოებით 100 გრამ წყალს. ჩვენ სამ ფქვილის მასას. ახლა კიდე გადავალთ სოუსის მოზოდებაზე, რომელიც მე ტაფაზე უნდა მოვიყვანოთ. ამის დაგვჭირდება 50 გრამი ყავისფერი შაქარი, ორი სუფრის კოზი სოიო სოუსი. სოიო სოუსი და სხვა დანარჩენი ინგრედიენტები მოგვეწოდა დღეს ევროპროდუქტმა. ცოტა ბრინჯის ძმარი, წითელი წიწაკა, ცოტა მარილი, რა თქმა უნდა. და დაგვჭირდება დაახლოებით 100-150 გრამი ფორთოხლის წვენი. ჩვენი კერძის მოსამზადებლად ყველა კომპონენტი უკვე მზად გვაქვს და შეგვიძლია გადავიდეთ უკვე კერძის მოსამზადებლაზე. დავიწყებ ქათმის ამოვლებას ფქვილის მასაში და შემდეგ შევწვევ დიდი რაოდენობის გაცხელებულ ზეთში. და ჩაუშვათ. ეხა მე ჩემს ქათამს ამზადებ გაცხელებულ ზეთში, ტეკას ინდუქციურ ზედაპირზე, რომელიც ძალიან კარგად არჩევს თავის საქმეს. დავშერთი სოუსი და ჩვენ სოუსი ხავიღებ დავასხობ ტაფაზე. და უნდა ურიოთ, რათა ეს შაქარი, რაც გავუკეთეთ შეგნით, კარგად გაიხსნას. და შემდეგ უნდა რომ წამდუღდება ნელ-ნელა, უნდა დავამატოთ სახამებლიანი
წყალი, რათა ძალიან არ შეგვისერო, არ შეგვისხოდეს ჩვენი სოუსი. Соусმა მიიღო ესეთი ბლანტი ტექსტურა. Და ეხა ჩვენ ამ სოუსში ჩავყრით ჩვენ გამზადებულ ქათამს, ხელით პირდაპირ. Так, კარგად ამოვაულებთ ამ სოუსში ჩვენს ქათამს. Ჩვენი ქათამი ტკბილ ცხარე ფორთოხლის სოუსში უკვე მზად არის. შეგვიძლია დავასერვიროთ. და მე ზოგადად ძალიან მიყვარს ამის მირთმევა ბრინჯთან ერთად ან ნუდლსთან ერთად. გემრიელია უცხოა. და სეზამის მოვაყართ. იმედია მოგეწონებათ, იმედია რომ ჩაინიშნეთ ჩემი რეცეპტი, გემრიელად მიირთმევთ.